ქალაქ ცნორის ხურმის სადემონსტრაციო ბაღში მორიგი მონიტორინგი განხორციელდა. კომპანია აგროცენტრის აგრონომები ბაღის მდგომარეობის შეფასებისთვის ჩავიდნენ. მონიტორინგზე მავნებელ დაავადებებთან ბრძოლის ღონისძიებები დაიგეგმა, რათა არ მოხდეს ნაყოფის დაზიანება. ვახორციელებთ მონიტორინგს. შეგახსენებთ, რომ ეს ბაღი არის ორწლიანი, არის მესამე წელში, გვაქვს ნიშანი მსხმოიარობა, რომელსაც ვეგეტაციის სხვადასხვა პერიოდში ჩამოდიოდით კონკრეტულად ბაღში, ვაწარმოებდით დაკვირვებას და გეგმავდით საჭირო ღონისძიებებს, როგორც იყო მავნებელ დაავადებებთან ბრძოლა, ასევე მინერალური და ორგანული სასუქების შეტანა, ფოთლოვანი გამოკვება და ასე შემდეგ. დღეს ვაწარმოებთ დაკვირვებას, თუ რა მდგომარეობა არის ბაღში, რომ დავგეგმოთ საჭირო შემდგომი გასახორციელებელი ღონისძიება. აგროცენტრის მთავარმა აგრონომმა ამ პერიოდისთვის დამახასიათებელ მავნებელ დაავადებებზე ისაუბრა და ფერმერებს საჭირო ღონისძიებების ჩატარება ურჩია. დაკვირვების შედეგად ჩვენ ვხედავთ, რომ ამ მდგომარეობისთვის ჯერ არ ჩანს არც მავნებელი და არც დაავადება. გეტყვით, რომ ამ პერიოდისთვის ხოლმე მებაღეობაში გავრცელებული არის ნაყოფჭამიები, რომელიც პრობლემას ქმნის ხოლმე, და ასევე არის ნაყოფების სიდამპლე, რომელიც იწვევს ნაყოფის გაცვენას და ამცირებს მოსავლიანობას. შესაბამისად, დღეს დაკვირვების შედეგად ჩვენ ვხედავთ, რომ არც ერთი მათგანი არ აღინიშნება, მიმდინარეობს ვეგეტაცია ნორმალურად. წინა მონიტორინგზე ჩვენ დავაფიქსირეთ, რომ იყო საჭიროება ჩაგვეტარებინა მავნებლების წინააღმდეგ ბრძოლა, რომელიც გამოვიყენეთ ინსექტიციდი კომპლექსური მავნებლების წინააღმდეგ და ხედავთ, რომ ამ ეტაპისთვის მდგომარეობა არის ნორმალური. რაც შეეხება შემდგომში, ჩვენ აუცილებლად განვახორციელებთ წამლობას, რომელიც მიმართული იქნება დაავადებების მხრიდან ნაყოფების სიდამპლის წინააღმდეგ და მავნებლების მხრიდან ნაყოფჭამიების წინააღმდეგ. ვინაიდან არ მოხდეს დაზიანება ნაყოფის, არ მოხდეს უხარისხო ნაყოფის განვითარება და არ მოხდეს მოსავლიანობის შემცირება. რაც შეეხება მოვლა მოყვანის ტექნოლოგიაზე, გეტყვით, რომ ნებისმიერ ბაღში, სადაც ახორციელებს აგროცენტრი მეთვალყურეობას, სადაც არის სადემონსტრაციო აღებული ნაკვეთები, ყველგან ხდება აგროცენტრის თანამშრომლების მიერ შედგენა ტექნოლოგიური რუქის და დაგეგმა უშუალოდ იმ პერიოდის მიხედვით მონიტორინგის საფუძველზე საჭირო ღონისძიებების, რასაც მოითხოვს ნებისმიერი ბაღი კონკრეტული პერიოდისთვის. ტელეკომპანია საფერავს სიახლე აქვს ჩვენი მაყურებლისთვის. კომპანია აგროცენტრის პროდუქციის ბიოსასუქების შეძენა უკვე მაღაზიათა ქსელ გორგიაში, ქალაქ თბილისში, ქუთაისში, ზუგდიდსა და ბათუმში არის შესაძლებელი. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით მითითებულ ნომრებზე.